ემოციურად ძალიან რთული იყო ჩემთვის ამ ყველაფრის დანახვა და რა თქმა უნდა მან მუშაობა. მიხეილ ყანდარელი ის ერთადერთი ადამიანია, რომელმაც 2005 წლის 3 თებერვალს ზურაბ ჟვანიას და რაულ იუსუპოვის ცხედრების გაკვეთა და მათი ექსპერტიზა ვიდეოკამერით 9 საათის განმავლობაში გადაიღო. 9 წლის შემდეგ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ჩატარებული ექსპერტიზის დეტალები მან იმედის კვირასთან პირველ ექსკლუზიურ ინტერვიუში გაიხსენა. პირველი რაც ჩანდა, ესე იგი ეს იყო ეს ტუჩთან რაღაცა ნაჭდევი, დანარჩენი მე როგორც ასე ვთქვათ, უბრალო ადამიანმა, რა თქმა უნდა, ვერანაირი სხვა რაიმე ასეთი, თუნდაც მაგდაგვარი, ნაკაწრი რო ვთქვა, თუნდაც სხვა, ნაკაწრიც კი მე იქ არ შემიჩნევია. 9 წლის წინ ექსპერტიზაზე გადაღებულ კადრებში ჟვანიას თავში მაგარი გარსის ქვეშ სისხლჩაქცევებს აშკარად ხედავს დამოუკიდებელი სასამართლო სამედიცინო ექსპერტი. ის ფაქტი, რომ შეიძლება მოხდეს ექსგუმაცია და ეს მიდამო იქნება შესწავლილი, ალბათ პირველ რიგში ჩემი აზრით საინტერესო იქნებოდა, თუ იქ არის ტრავმული დაზიანება და არის ბზარები და მოტეხილობა და ეს ხო იქნება და იქნება და ეს ხო ძალიან თვალსაჩინო იქნება და ის გარეშე ბევრი რამ. სოფელ ყარაჯალაში მცხოვრები ეს მოლები ის ადამიანები არიან, რომლებმაც რაულ იუსუპოვის ცხედარი მუსულმანური წესების მიხედვით დაკრძალვამდე ორჯერ დაბანეს. ამბობენ, რომ ყარაჯალაში ჩასვენებულ რაულ იუსუპოვის ცხედარს ცალი ფეხსაცმელი არ ეცვა. გულმკერდის და კისრის მიდამოში კი დაზიანებები ჰქონდა. გულმკერდის არეში ძუძების მაღლა 5 სანტიმეტრი დაახლოებით მაღლა ღილის სტოლა, ესე იგი თეთრიანის სტოლა გაშავებული, გალურჯებული ვით იყო და ასანთის ზერი შედიოდა ისეთი იმ სისქისე ნაცვლეტი იყო. ლევან ჩაჩუას, რომელიც ჟვანიას და იუსუპოვის ექსპერტიზას ხელმძღვანელობდა, ედავებიან, რომ დაზიანებები ექსპერტიზის დასკვნაში სრულად არ ასახა. მიუხედავად იმისა, რომ სამმა პათოლოგ ანატომმა, ომარ ხარბეიშვილმა, გიორგი დიდავამ და მამუკა ჩხაიძემ ჟვანიას თავში სისხლჩაქცევები დააფიქსირა, ჩაჩუამ საბოლოო დასკვნაში ეს ფაქტი არ გაიზიარა. ექსპერტებს ხელი მოაწერინა იმ დასკვნაზე, რომლის თანახმადაც ჟვანია და იუსუპოვი გაზით გარდაიცვალნენ. კახაბერ ერისთავი თავის ჩვენებაში ამხელს ჩაჩუას. ხელის შეხებით მან დააფიქსირა ზურაბ ჟვანიას თავზე, თხემზე, მცირე ზომის შემკრიებული უბანი. გამოკლევით მათ მაშინვე მიაწოდეს ჩაჩუას დასკვნას, სადაც აღნიშნეს, რომ მათ დააფიქსირეს სისხლის სავსეობა. ამის გარკვევა, ეს იყო ლევან ჩაჩუას პრეროგატივა და მისი მოვალეობა. ეს პირველი სასამართლოს ხდომაა, როდესაც ლევან ჩაჩუა საკუთარ პროცესზე სახლიდან მივიდა. ჩაჩუა მოსამართლემ ადვოკატის მოთხოვნით 8-თვიანი პატიმრობის შემდეგ 10000 ლარიანი გირაოთი რამდენიმე დღის წინ გაათავისუფლა. რატომ არ მოხდა გათვალისწინება სისხლჩაქცევების? შულო ზამანები რა თავი დამთავრდება, შემოდია ესრე, ერთი წელი დაჭირდება კიდე მაკურთზე დამთავრდება, მე რა მისვე კითხვა თუ გაგიჩნდა დაგჭება. 55 წლის მამუკა ჩხაიძე, რომელმა 7 ნოემბერს სასამართლოს ჟვანიას თავში სისხლჩაქცევებზე ჩვენება მისცა, ჩვენებიდან 3 დღეში საკუთარ სახლში გარდაცვლილი აღმოაჩინეს. სამსახურში რო არ მივიდა, დარეგეს და ყურმელს არიღებდა. ეთხოვეს კარების შემთხვევა, მე მგონი პოლიციაც მოვიდა, ზუსტად არ ვიცი, და რო შევიდნენ ნახეს გარდაცვლილი. მამუკა ჩხაიძე ჟვანიას საქმეში პირველი ექსპერტი არ არის, რომელიც მკვდარი იპოვნეს. პრემიერის გარდაცვალებიდან 3 თვის თავზე ყვარელში სახელმწიფო ექსპერტიზის ბიუროს ხელმძღვანელი ლევან სამხარაული მოკლეს. სამხარაულის მკვლელობაში ეჭვმიტანილმა ოფიციალური ვერსიით სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. თვითმკვლელობა უცნაურია, ვინაიდან დავით მჭედლიშვილს 2 ტყვია ჰქონდა მოხვედრილი. გაზით გაგუდო არის სუფრა ტყუილი რა, აბსურდი. ესენი არიან მოკვლულები. იაშარ იუსუპოვი დარწმუნებულია, რომ 9 წლის შემდეგ ექსჰუმაცია სიკვდილის მიზეზს დაადგენს. რაულ იუსუპოვის მამა დაზიანებების გარდა კიდევ რამდენიმე საეჭვო გარემოებაზე საუბრობს, რაც მისი თქმით გაზით გარდაცვალებას გამორიცხავს. დასული შარვლით შეხვედრაზე კი არა, მითუმეზე პრემიერ მინისტრთან მიდიოდა რაულ შესახვედრად. ალბათ საქონელის საქონელში აწავა კაცს, რაულის არის ალბათ ერთ სარჩკა. ალბათ ამ შემთხვევაში ან დაისვარე სარჩკა ამ სისხლში, ან დაიხა გაწევა გამოწევის დროს შეუცვალეს ალბათ. აქ არის ორი ფეხსაცმელი ახლა. ესე იგი გაიგზავნა ფეხსაცმელი, დაბრუნდა ფეხსაცმელები. სიგრძეში არის რაღაც 5 მმ, 6 მმ წობა.
ერთი ფეხსაც მეტი ძირიანი დასრული ძალიან მეორე კიდე სუფთა ექსუმაციის ჩატარების დრო ცნობილი მას შემდეგ გახდება რაც უცხო ქვეყანაში სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა დასრულდება რომელიც უკვე 6 თვეა მიმდინარეობს საკვლევად გადაგზავნილია 2005 წელს ცხედრებიდან აღებული სისხლის და შინაგანი ორგანოების ნიმუშები რომელიც სამხარაულში ინახებოდა ქვეყანა სადაც ეს ექსპერტიზა მიმდინარეობს გასაიდუმლოებულია დასკვნა რომელმაც უნდა უპასუხოს შეკითხვას რა გახდა პრემიერის და შიდა ქართლის გუბერნატორის მოადგილის გარდაცვალების ლების მიზეზი სავარაუდოდ ერთ თვეში დაიდება. ყოველთვის ჩები ოპტიმისტად და ძირითადად მიმართლებს. დამოუკიდებელ ექსპერტს მაია ნიკოლეიშვილს გვინდა ვთხოვოთ ის აგვიხსნის რით შეიძლება იყოს გამოწვეული ტრავმები ზურაბ ჟვანიას თავზე და რას მოგცემს ზოგადად ექსკუმაცია გისმენთ ქალბატონო მაია. დაახლოებით მიდამო სადაც აღმოჩენილი არის დაზიანებების მსგავსი უბნები, რომლებიც შეიძლება იყოს პათოლოგიური პროცესით გამოწვეული. აი დაახლოებით ძალიან ძნელია რა თქმა უნდა იმ კადრებით ამის ზუსტად დადგენა, მაგრამ დაახლოებით ეს უბანია თხემის მიდამო. უნდა იყოს. ამასთანავე ეს უბნები მე ვერაფრით ვერ ვიტყვი რომ ეს არის ტრავმა. და ვერაფრით ვერ ვიტყვი რომ ეს არის პათოლოგია. აქ შეიძლება იყოს რაღაც პათოლოგიური პროცესი, შეიძლება იყოს ტრავმული პროცესი. ამაზე პასუხის გაცემა შესაძლებელი იქნება მხოლოდ ექსგუმაციის შედეგად. რაც შეეხება ზურაბ ჟვანიას შემთხვევას. ამასთანავე ამ დასკვნაში ყოველთვის ეწერა ძალიან საინტერესო ფრაზა, რომელიც შეეხებოდა მაგარი გარსის ქვეშ სისხლჩაქცევას. აი ეს არის თავის ტვინი. ეს არის მაგარი გარსი, რომელიც მჭიდროდ აკრავს მას და არის მოთავსებული ქალასარკვლის ქვეშ. მაგარი გარსის ქვეშ არსებობს სისხლჩაქცევები, ეს მართალია ერთი პრეპარატი არის მითითებული, მაგრამ პათოლოგანატომებმა ეს დაწერეს მაშინ 2005 წელს და ეს ყოველთვის ეწერა. მაგრამ ამაზე ყურადღება არასოდეს არ გამახვილებულა არავის მიერ. მართალია ის არ არის შეფასებული შედეგებში ნამდვილად, მაგრამ თუ არსებობს კიდევ პრეპარატები და თუ ისინი იქნება არაერთი, არამედ რამოდენიმე, მაშინ გასაგები იქნება, რომ ეს არის დაზიანება. ჩემი ღრმარწმენით ეს უფრო ტრავმული არის, იმიტომ რომ მაგარი გარსის ქვეშ სისხლჩაქცევის არსებობა დაადასტურეს სასამართლო პროცესზე, რამდენადაც შემთხვევით ცნობილია ექსპერტებმა, ვინც მონაწილეობას იღებდა და მან თქვეს, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სიცოცხლის დროვიდელი. თუ ავიღებთ ვული არის, ანუ ვერსიებს რომ გავყვეთ. მაგარი გარსის ქვეშ. განგვიმარტეთ, რას ნიშნავს ეს? მიკროსკოპულად ნანახი სისხლჩაქცევა, რომელიც არის მაგარი გარსის ქვეშ და რომელიც დღეს სასამართლო პროცესზე ექსპერტებმა დაადასტურეს, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ სიცოცხლის დროინდელი და რა თქმა უნდა, ის სიცოცხლის დროინდელია. ჩემს ღრმარწმენით უნდა იყოს ტრავმული წარმოშობის. მაგარი გარსის ქვეშ არსებული დაზიანება. რატომ? თუ ამ პათოლოგიურ პროცესზე, რომელიც ქალასარქველზეა და აი ამ უბნებზე არის ეს პათოლოგიური პროცესი, თუ არის ტრავმული დაზიანება, ამას დღეს ვერ ვამბობთ. თუ ჩვენ აი ამ სურათს შევკრავთ, ქალასარქველზე არის საეჭო უბნები და არის სისხლჩაქცევა მაგარი გარსის ქვეშ. ანუ თქვა ზურაბ ჟვანიას სიცოცხლეში რაღაც საგნის ჩარტმით მიაყენეს ტრავმა, რომელმაც გამოიწვია სიკვდილი. აი ამას დღეს ვერაფრით ვერ ვიტყვი. თუმცა არის ამის ალბათობა? რა თქმა უნდა, ამის ალბათობა უფრო გაიზარდა აი ამ ფოტო, აი ამ ვიდეო კადრების გამოჩენის შემდეგ ამის ალბათობა გაიზარდა, მაგრამ ჩემს გმართველით აუცილებელი ექსკუმაციის ჩატარება, რომ დადგინდეს რა არის. რას მოგწევს ზვალში არსებულ ლაქებზე, აი ლაქებს, რომელსაც დღეს ახელს ვერ ვარქმევთ, იმიტომ რომ ვიდეოთი მართლა შეუძლებელია თქვა არის ეს პათოლოგიური პროცესი, ანუ დაავადება თუ არის ტრავმით გამოწვეული, ის რომ ის სისხლჩაქცევას ნამდვილად გავს ფაქტია, მაგრამ ეს უნდა ინახოს. აგვიხსნათ, აი ზუსტად რას მოგცემს, რა პროცესი, მოკეთ რას ველოდებით ამ ექსკუმაციის დროს? თუ იუსუფოვის შემთხვევაში რას ნიშნავს, ხო? ექსკუმაცია არის გარდაცვლილი ადამიანის ხეულის გამოკვლევა ხელმეორედ. რამდენი წელიც არ უნდა იყოს გასული, ვამბობთ რომ ექსგუმაციას ყოველთვის აქვს აზრი. განსაკუთრებით ზურაბ ჟვანიას შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ აქვს საუბრობ დაზიანებაზე ან დაავადებაზე, ვთქვათ ეს ძალიან პირობითი დაავადებაზე, რომელიც არის დაავადება. ძვლის სისქეში და თუ ძვლის სისქეში თუ აქედან აღებული იქნება პრეპარატები ისევ მიკროსკოპული კვლევისთვის, ის გამოჩნდება არის ძვლის პათოლოგიური პროცესი და რაიმე დაავადება, რაშიც მე ნაკლებად ვარ განწყობილი.
როსასე იყოს, იმიტომ რომ თვითონ გამოკვლევა ჩაატარეს ისეთი მაღალი დონის პათოლოგანატომებმა, როგორც ხა ბატონი ომარ ხარძეიშვილია და ბატონი დიადიდაო, ბატონი მამუკაჩხაიძე და ეხა პათოლოგიური პროცესი, რომელიც იზოლირებულად მიმდინარეობს ძვალში, თავის ქალას ძვალში და მას არანაირი გამოვლინება არ აქვს შინაგან ორგანოებში, ეს თითქმის არ ხვდება, მათ გამოპარვოდათ, ეს მეეჭვიმეპარება, მათ ზუსტად ეს არ გამოეპარებოდათ. და აქედან გამომდინარე, თუ ეს არის ტრავმული, ჩვენ ამას ვნახავთ, იქნები გარე მიკრობზარებიც კი, ან თვითონ ძვლის სტრუქტურის ცვლილება, რაც თქვათ დაავადებაზე წაიყვანდა. ამდენად ჩემი აზრით ექსგუმაცია არის ერთადერთი პასუხი, რომელიც ვთვლი, რომ მაინც ინფორმატიული იქნება, განსხვავებით იუსუფოვისგან, სადაც მე არ მაქვს იმედი, რომ იქ რბილი ქსოვილების ფარგლებში არსებულმა დაზიანებებმა რაიმე პასუხი მოუწეს. გთხოვ დაბრძანეთ ქალბატონაიაბა, ფაქტია ისიც, რომ ეს სისხლჩაქცევები და ეს დაზიანებები ექსპერტებმა თავიდანვე დააფიქსირეს, მაგრამ საბოლოო დასკვნაში ეს არ დაფიქსირდა. ბუნებრივია, ეს ყველაფერი და ეს დეტალიც იწვევს ეჭვს. მე მინდა, რომ დღეს ვილაპარაკოთ ახალ დეტალებზე, ვილაპარაკოთ სიახლეზე და რასაკვირველია წავიდეთ ვერსიებისკენ. ირაკლი კაკაბაძე, ირაკლი, ნახე სიუჟეტი, გავიდა ამდენი წელი. რა დასკვნამდე, რა ვერსიამდე მიხვედით პირადად თქვენ? ძალიან ძიმეა ჩემთვის ამაზე ლაპარაკი, იცით რა არის, ძალიან უკვე ძალიან დიდი ხანი გავიდა და ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ თვითონ ამ საქმეს არანაირად არ დაესვა წერტილი და არ გავიგეთ რაღაც სიმართლე მაინც. გაგიმედი, რომ აი ეხლა, აი ამ პროცესის შედეგად დაესვება წერტილი და მივალ სიმართლემდე. რა თქმა უნდა, ყველას გვაქვს იმედი, რომ იმედი ყოველთვის არის. კი ბატონო. მაგრამ მეორე ფაქტობრივი გარემოებები, რომელიც ჩვენ ხედავთ, ახლა იმედია, რომ ეს მართლა წავა ისე პროფესიონალურად, პროფესიონალების ხელში იქნება და ეს ჩემი სალაპარაკო არ არის, იმიტომ რომ მე არ გახლავარ ექსპერტი ამ დარგებში. მესმის. რა შეიძლება ვერსიას მე ზურას გარდაცვალებიდან ერთ თვეში უკვე თქვი ის, რასაც პრაქტიკულად მე მუდმივად ვიმეორებ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შეიძლება ჩვენ არ გვესმის. ეს არ ნიშნავდა იმას, რომ ვეცდები იმ ხმამაღლავილობა რაკო. ეს არ ნიშნავდა იმას, რომ მე რაღაც მეუთითებდი, რომ ვიღაცა მოკლა. აქ იყო ლაპარაკი, მე მქონდა ლაპარაკი სულაც სხვა დეტალებზე. ეს არის ბიზნეს ინტერესების გადაკვეთა. გარკვეულ ძალიან ძლიერ ბიზნეს ჯგუფთან, ტრანსნაციონალურ ბიზნეს ჯგუფთან, რომელშიც ჩემი ღრმარწმენი და ცოდნით იყვნენ რუსეთის გრუს წარმომადგენლები. იარაღით ვაჭრობაზე იყო ლაპარაკი, მე მახსოვს ძალიან კარგად შენი შენთანაც ქონდა ამაზე ლაპარაკი. მაშინ 2005 წელს მე მახსოვს კარგად, როდესაც იყო ამაზე ლაპარაკი. ეს იყო სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსის ჯგუფი, რომელიც არალეგალურად აწარმოებდა გაყიდვებს და რომელზეც შეთავაზებაც იყო. ხო, ჩემი ეს ვერსია საიდან მოდიოდა? მე მუშაობდი თბილავიამშენში. თბილავიამშენში ჩვენ მქონდა პროექტი, რომ თბილავიამშენი გადასულიყო სამხედრო ავიაციიდან სამოქალაქო ავიაციაზე. ამას ერქვა ცნობილი ბოინგის პროექტი. მე ვიყავი იქ დანიშნული ბოინგთან ურთიერთობაში, ნო საგარეო ურთიერთობების, ასე ვთქვა, GR-ის უფროსად. მე მიმყავდა ეს ურთიერთობები. და 2004 წლის 11 სექტემბერს, ძალიან კარგად მახსოვს ის დღე, როცა ჩავედით მე და ბატონი პანტიკო თორდია, დახვდა აეროპორტში თემურ ალასანია და მისი მეგობარი ბატონი გუძისი და გვითხრეს, რომ დაივიწყეთ სამშვიდობო ავიაცია, ეს იქნება სამხედრო გაყიდვები, ეს იქნება ძალიან დიდი მოგება, 600 მილიონი 6 თვეში, ანუ 100 მილიონი 1 თვეში. ჩვენ ისე უბრუნდებით საბჭოთა რეჟიმზე, გადავდივართ ისევ და პირდაპირ თქვა ამ დიალოგებში, რომელსაც მე ვესწრებოდი, ესწრებოდა ბატონი პანტიკოც, ესწრებოდა ბევრი სხვა ხალხიც, ირაკლი რეხვიაშვილი გარკვეულ პერიოდებში ესწრებოდა, ესწრებოდა კიდე და ეს გასაგებია ირაკლი, უბრალოდ რომ დავასრულოთ, ეს არის ძალიან მძიმე ბრალდება, თუნდაც ვერსიით და თუნდაც ასე მოწოდებული, იმიტომ რომ ეს ბრალდება კი არ არის, მე უბრალოდ ვამბობ ფაქტებს, რაც ნახე. არ არის ბრალდება. მოდი ახლა ჩვენ ამას ნუ და ჟვანია ხელს უშლიდა ამ ყველაფერს. მე ვიცი ზუსტად, არ ვიცი ბატონმა პეტრემ ჩემზე კარგად იცის. მე ვიცი ზუსტად, რადგანაც ჩვენ ეს ხალხი ჩამოვიყვანეთ. ხო და ჟვანია ზუსტად ახლა გეტყვი, როგორც იყო შალვა, თუ გაინტერესებს მოგიყვები. მე და ზურა ვიფრინეთ ერთად 11 დეკემბერს 2004 წლის.
მე ზურასთან მქონდა ამაზე ლაპარაკი. რაზე? ვინ არის ეს გუდისი, რატო არის ეს თემურ ალასანი, რატო გახდა ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურა ამ ბიზნესში, რომ ბოინგის პროექტი რატო უნდა გადააკეთონ და ისევ სამხედროში რატო და რაო ჟვანიამ რა თქვა? ჟვანიამ თქვა მაგ ხალხს არ გაეკარო ირაკლი. ანუ ებრძო. არ გაეკარო მაგ ხალხსო, პირდაპირ მითხრა. გასაგები. ეს ხდებოდა ამსტერდამში აეროპორტში. მერე მაგის მერე შედგა შეხვედრამ, ესეც მახსოვს უბრალოდ რა რიცხვი. დაახლოებით 18-19 დეკემბერს, რომ ბატონი პეტრე გამისწორებს თუ შემეშალა მან. ბატონი პეტრე დაახლოებით 18-19 ჩვენ, არა ბატონი პეტრე მუშაობდა ზურასთან. მოდი მაშინ ირაკლი, მოდი მაშინ ბატონ პეტრეს. ეს შეხვედრა რო შედგა მეორე დღეს კონტრაქტის ხელმოწერა, რომელზეც ჩამოსული იყო სამი ამერიკული კორპორაცია, არ შედგა. გუდისი გაფრინდა მოსკოვში. შაიშალა კონტრაქტია. ჩვენ პირდაპირ გითხრის რომ პუტინსაც ამიდა. ბატონ პეტრე, თქვენ რა შეგიძლია თქვათ, იმიტომ რომ გარკულწად მოწმეთაც მოგიყვანათ ამ საქმესთან დაკავშირებით და რამდენადაც მე მახსოვს, თქვენ არ სვამდით კითხვის ნიშნებს გამოძიების ოფიციალურ ვერსიასთან დაკავშირებით. ახლას არ ვსვამ. ჩემთვის ეს სხვა საკითხია სულ. მესმის. ის ის მომიყოლია რა ჯვანიან პირადად მომიყვა თემურ ალასანიასთან დაკავშირებით, როცა სხვა საქმეზე ეგრეთ წოდებულ ამერიკელ ინვესტორთა ცხადია ამანტურისტთა ჯგუფი იყო ჩამოსული. ეს სხვა არის. კი ბატონო, კარგი. მოდით მაშინ ამ შემთხვევაში ვისაუბროთ ყლელობაზე, გარდაცვალების ფაქტზე, მოკლედ გამოძიებაზე. რატომ არ გიჩნდებათ კითხვები? არა, ერთხელ მეთქვას გავიმეორე. კი ბატონო, აი თუნდაც დღევანდელი სიუჟეტის შემდეგ. საქმის გარდაცვალების მომენტიდან. დიახ. რაც გიაბარამიძემ დილის 4 საათზე ცოტა ადრეც მაცნობა ტელეფონით. დიახ. მე ვაგროვედი ინფორმაციას. იმ დღეებში მე შევხვდი კანცლერის უფროსი ვიყავი, მე შევხვდი ცნობილ უცხოელ დიპლომატებს, ზურაბის, ჟვანიას, ახლო მეგობრებს, მე ჩამოვიდნენ მოგეხსენებათ მაღალი რანგის დიპლომატები და მეუბნებოდნენ ერთ და იგივეს, რომ სააკაშვილმა ჩვენთვის უზრუნველყო სრულიად ღია პროცესი. ჩვენ გვაქვს ცნობა ყველაფერთან, ჩვენი ექსპერტები მუშაობენ. გავიგე, მაგრამ ირკვევა რომ ის ექსპერტი, სამი ექსპერტი, რომელიც ის ჩაქცევებზე საუბრობდა და აფიქსირებდა თავის პოზიციას, ეს ის ჩაქცევები საბოლოო დასკვნაში არ აისახა. თუნდაც ერთი კითხვა ეხლა მაინც უნდა გაჩნდეს. რაც ვიცი და მეუბნებოდნენ სხვაშო ეს შინაგანი ორგანოები ეხლა კი არა, მაშინ გაიგზავნა ამერიკაში, FBI-ში. FBI-ის დასკვნა ცნობილი არის, რომელშიც თარგმანი შეცდომით არის თარგმანი, ყველა შეუძლია არა, შეცდომით გაკეთდა მაშინ თარგმანი, ინგლისურსაც გაეცანით, ქართულსაც გაეცანით და ამ პროვინციულ უჭორებს თავი დავანებოთ. ბატონ პეტრე, კი ბატონო, სხვა შეკითხვა მაქვს. ჩვენ იყავით ძალიან მაღალ თანამდებობაზე. მაშინ და სხვათა შორის, როდესაც პირველად 2004-ში დაიწყე გამოკვლევა სალიარკის სკანდალზე ძალიან დამეხმარეთ სხვათა შორის მაშინ. მიუხედავად იმისა, რომ თანამდებობაზე მუშაობდით, რაღაც გარკვეული კონფიდენციალური ინფორმაციაც მომეცით, ეგრე იყო. კი ბატონო. და აეროპორტზე ხომ მოგიყევით ყველა? ყველაფერი. ანუ გულახდილობით გამოირჩეოდა, მიუხედავად იმისა, რომ იყო ჩინოვნიკი, ჟურნალისტებთან ესე თანამშრომლობდა. მარტივი შეკითხვა. რატო აკეთებდა ამას, ეს საკე საკითხია, მაგას რა თქმა უნდა საკე თემა, მაგრამ მოდი ახლა პირდაპირ გეტყვით. თქვენ ეკონომიკური საკითხების საქმის კურსში იყავით, სანაოსნოს გაყიდვა, დიდი პრივატიზაციები. ხოლო ზერელეთ, რაც საქმის კურსში იყავით და ძალიან გამოსტილი ადამიანი ხართ. მარტივად გეკითხებით, ჟვანიას, რომელიც იყო ეკონომიკის ლიდერი და წარმართველი და სხვებს, სხვა გუნდს, ჰქონდათ სერიოზული დაპირისპირება. ყველობას თავი დავანებოთ. ჰქონდათ თუ არა აი ამ სამ გნებავ ჯგუფს სერიოზული დაპირისპირება ფულის, ეკონომიკის საკითხებზე. მიპასუხეთ. სააკაშვილთან არ ქონდათ ნამდვილად ხასოსვა. და რატომ? იმიტომ რომ იყო საქმეები, რომელსაც სააკაშვილი, მერაბიშვილი, ადეიშვილი, ოქროაშვილი, მაშინ ეს იყო სააკაშვილის სტროიკა, არც კი ეკითხავდნენ ზურაბს, არც კი ეტყოდნენ. ეს დაპირისპირება არ არის, როცა პრემიერ-მინისტრს არც ეკითხები ეკონომიკურ საკითხებს? და ჟვანია არ მიდიოდა გამწოებაზე, მაშინ კი იქნებოდა დაპირისპირება. ქვეუბნებოდა, დაალაგდება, თანთან დაალაგდება და ეხლა არ შეიძლება ჩარევა. დილით ადრე ჟურნალისტებისაგან გებულობდა ხოლმე ზურაბი პრემიერ-მინისტრი. დიახ. რომ აი რაღაცა გადაწყვიტეს ღამე. ცნობილი ტერმინია ღამის თავრობა. არასოდეს არ ერეოდა. დიახ. ხოლო აეროპორტის საქმეში სააკაშმო საოცარი დახმარება გაუწია მას. გახსოვთ, მოგიყევით. ბატონო პეტრე, მაინც დიახ ინგას. არა, არა. ბატონო პეტრე, მაინც დავსვამ ამ კითხვას
სხვა ფორმით, მაგრამ იგივეს. Უცხოელი კოლეგების, ჟურნალისტების, ექსპერტების მათი განცხადება და მათი ნათქვამი აღმოჩნდა თქვენთვის სრულიად საკმარისი, რომ თქვენ თავიდან ბოლომდე ენდოთ ამ დასკვნას. იმის გამო, რომ მათ ჩემგან განსხვავებით მე მასალა თვალით არ ვინახავს, მათ მასალასთან წვდომა ჰქონდათ და გამოძიება მათ აწარმოეს. FBI იყო ჩართული პირველი დღიდან. ანუ გამოძიება აღარ უნდა დაწყებულიყო თავიდან ეხლა? რატომაც არა. რატომაც არა, აუცილებელიც კი გახდა მას შემდეგ, რაც სააკაშვილი. რა თქმა უნდა, გამოძიება არც გაჩერებულა, თავიდან არც დაუწყიათ. დასკვნა არ არსებობს და ამიტომ გრძელდებოდა. ხო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ბევრი ადამიანი თავიდან იკითხება. პედაგოგებთან მკითხებს. დიახ. როცა დაფიქსირებულია ცალი ფეხსაცმელი ოსუფოვის. მესმის, დიახ. როცა დაფიქსირებულია შარვალი, რომელიც არის შარვალი გასული ტალახში. როცა დაფიქსირებულია ჭიქები და ბოთლები, რომელზედაც საერთოდ არ არის თვითონ სანაბეჭდები, თქვათ? ხო. თქვათ, არც ზურაბ ჟვანიას, არც უსუფოვს, არც კი უხმარიათ ეს ყველაფერი. ხო, კი ბატონო. და მაშინ მათი ანაბეჭდები არც იქნებოდა, მაგრამ ვიღაცამ ხო დადო, როგორ გაქრა ანაბეჭდები. მე ახლა მთავარს გეტყვით. ეგრეთ წოდებული ხაკი ფაშას კადრები ატვირთე. დიახ. რომელიც პროკურატურაში იდო პირველი დღიდან, რომელიც გოგოლ ჟვანიამ დაადასტურა, რომ მანამდე თავის თვალით ნახა, ვიდრე აიტვერთებოდა, ხო? გოგორიშვილმა ხალხთან ასხვებდა და სხვა. ამ ფოტოებზე ჩანს, რომ ორივე ცხედარი ასვენია იატაქსზე. კი. პერანგის სამარა. ნახეთ ეს ფოტოები. და შავლის სანა. ხო, სწორია. დიახ. და მთელი დღე რო გვაჩვენებდნენ ზურაბ ჟვანიას ცხედარს სავარძელში ჩასმოს და მჯდარს. მთელი დღე ტელევიზიით. კოსტუმი ყველა ეს მაგრამ რაღაც ქევარდები წინააღმდეგობაში ამბობთ რომ კითხვის ნიშნები არ გაგვთ და თავად ეს ხო პირველად არ გამოვდივარ 9 წელი გამოვდივარ და ვიმეორებ ხო დიახ ახლა მე გიკითხებით ახალ ხელისუფლებას რითი თქმა გსურთ აი და რეზუმე აი რეზუმე ასეთია მე ერთი მხრივ არა მაქვს არავითარი საფუძველი ეჭვისთვის რომ ეს იყო გარდაცვალება არა შემთხვევითი არა წეობ ხო თავი გაზით არამედ რაღაცას ხვით ეს ერთი მხარე მეორე ხრივ მე მაქვს სრულიად საფუძვლიანი ეჭვი რომ გარდაცვალების შემდეგ პირადად სააკაშვილის ბზანებით ადგილზე მოხდა უხეში ჩარევა და ამით იყო დაბარებული როგორც მოწმე სააკაშვილი უცხოეთ მასე გადმოსცა სააკაშვილის იბარებდა გასაგებია რომ შემდეგ ეს რაღაც რაღაცები იყო მეტად მოკლედ ეს ის ვერსია რომელიც ბევრს გაგუგია და მოგისმენია და მესამე რომ ახალი ხელისუფლება სამწუხაროდ ძალიან ბინძურად სპეკულირებისთვის იყენებს ამ საქმეს გამოძიების ნაცვლად და გეუბნებით თუ მომცეს საშუალებას თუ არ და მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ რასაც ვერ მოვასწრებ მე ჩემს ბლოგზე კვირის პარტაჟზე ვიტყვი ფრაზას ერთ ფრაზას აი ვინც გადაიყო ეს სურათები აჰა და შემდეგ ჟვანიას გვაჩვენებდნენ ცხედარს კოსტუმში და სავარძელში ვიღაცამ ხო ჩააცვა ცხედარს ეს ადამიანები ხო ცოცხლები არიან. ესე სახელმწიფო საიდუმლოება კაბელების არ იყოს? ყველაზე საინტერესო მან ჩემთვის ველოზაკაიძის რეპორტაჟში აღმოჩნდა ერთი რამ. ადამიანი რომელიც იღებდა ამ ექსპერტიზას თავიდან ბოლომდე, დასაწყისიდან დასასრულამდე ამბობს, რომ შემდეგ მას არ უნახავს ეს პირები, თუმცა აი ესე ცალსახად საუბარი კეთისთან რო გადავიდეთ იქნებ შეკითხვით. არ შეიძლება. არსებობს ვერსიები, არსებობს ძალიან ბევრი ვერსია, იგივე აი ეს საეჭო გარემოებები, რაზეც ხალბატონი მაე საუბრობდა, მაგრამ ესე ღიად ვერ ვილაპარაკებ. ჩემთვისაც არის ერთი დეტალი გასაოცარი. თუ დღეს პროკურატურას ეპარება ეჭვი, ან აქვს რაიმე დამატებითი მტკიცებულებები, რატომ არ ხდება ბოლომდე გამოძიება? ეხა რას ვამბობ? გია ბარამიძე, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი ადამიანი, ვინც ნახა ადგილი, დღემდე ამბობს, რომ კაცი არ დაუბარებიათ დასაკითხად. აი ამ შემთხვევაში მე მიჩნდება მართლა ძალიან სერიოზული კითხვა. როგორ შეიძლება, რომ ბარამიძე, რომელიც ითხოვს, დამიბარე, დამკითხეთ, არ დაკითხო, თუ კი შენ ლაპარაკობ იმაზე, რომ რაღაცა ვერსია? ეს ფრაზა შეიძლება? მურთაზოდელავას როიბარებენ, ყოფილ თავ პროკურორს, რომელსაც შეხება არ ქონი არასოდეს, ჩაიბარა ეს ჟვანიას თემაზე. კი, ჩაიბარა ეს სეიფი და რომ მოხსეს, გადააბარა ეს სეიფი თავისი გასაღებით და მასალით. სხვა შეხება არ ქონია. ხო. და აცხადებს მურთაზოდელავა. მე ხელწერილი ჩავამართვეს, რომ არაფერს არ ვიტყვი, თორემ მე მზად ვარ და მინდა ყველაფერი გასაგებია. თავარია გამოძიება და მასალით. მასალით. თავარი მოწმე არაა დაკითხული დღემდე. რა უნდა იყოს? პირიქით გავიგებდი. მურთაზოდელავას ვარ უნდოდეს ლაპარაკი და პროკურატურას ვარ უნდოდეს გასაგები იქნებოდა, მაგრამ რა ხდება ამისთანა,
რომ ზოდელავას წერილს თარწფებენ და ბარაბიძე დაკითხაზე არის. იცით რა, ეკა ერთი წუთით უკაცრავა და აღარ ჩაგერევე თუ შეიძლება. ყველაზე საინტერესო, აი ახალი ხელისუფლების პირობებში უკვე გამოძიების კვალდაკვალ რაც აღმოჩნდა, ეს იყო აი ის მტკიცებულებები, რომელიც აღმოჩნდა, ხო? მამამისი საუბრობდა ბატონი იაშარ იოსუფოვი, რომ თავიდან იყო ერთი ფეხსაცმელი საქმეში, შემდეგ უეცრად გაუხსნეს უკრი ახალი პროკურატურის პირობებში, აღმოჩნდა ორი, ოღონდ ერთი იყო და დიდი. აღმოჩნდა შარვალი, რომელიც იყო სრულიად დასრული. თუ ასეთში მეორე ფეხსაცმელი, ნომრი დიდი და ახალი. ანუ ძალიან ბევრი დეტალი არის, საიმისოთ, რომ საზოგადოებას გაუჩინონ კითხვა, მაგრამ აი მე როგორც ჟურნალისტ მოქალაქეს, მე მინდა რომ გავიგო, მართლა დაუსვათ წერტილი და ვაღიაროთ, რომ ეს არის ის ვერსია, რაც იყო რეალური, თუ მართლაც არის რაღაცა ძალიან დიდი კითხვის ნიშნები, რომელზეც პასუხია გასაცემი. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ამბობ, იქამდე ვიდრე იგივე გია ბარამიძე ყველა ეთერში გამოსვლისას კაცი ამბობს, რომ დამკითხეთ და არ დაუკითხავთ, უკვე ეს კითხვები ჩდება. რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ რას აკეთებ, რატო არ მიყავთ ბოლომდე? ხო. კი ბატონო, ოღონდ უბრალოდ ბატონ პეტრე მამრაძეს რომ გამოვეხმაურ და ქეთი უკვე თქვენთან, მე არ მგონი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შემდეგ მიტანილი იყო, არ იყო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არ არის მთავარი, ანუ მთავარი კითხვის ნიშანი. ამის გამოძიება კი ბატონო, არ ვიცით. თქვა? არ ვიცით. ვინ ჩააცვა ცხედარს? არ ვიცით, უნდათ თუ არ უნდათ. მე ვიცი, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია. და თქვენ მე ვიცი, რომ დაცვა მოსათოთ იცის საიდან არის ტალა. თქვით, ვინ ჩააცვა? თუ თქვენ ამბობთ, რომ მე ვიციო. მე ხო არ მაქვს მტკიცებულება. მე რომ მეტყვი. ნუ თქვით ვერცის დონეზე. უცხოელი დიპლომატი რომ მეტყვის კონფიდენციურად. მე ხო არ მაქვს უფლება თქვა ის და თქვენ მიმართეთ გამოძიებას რომ დაკითხონ ამ ან ჯერშე ეს განცხადება საჯარო განცხადება უკვე საფუძველია იმისთვის რომ ეს ადამიანი დაიკითხოს. დაკითხეთ პროკურატურაში. იყავით პროკურატურაში 2 წლის წინ დეკემბერში. კი ბატონო. ხო? პროკურატორმ ისედაც ჩემზე გაცილებით მეტი იცოდა. იცოდა ვინც ჩააცვა, ანუ როგორც თქვენ ამბობთ? აბა როგორ ფიქრობთ, ხო? არა, მე რა ვიცი, ბარამჯი არ დაუკეთე. და წარმოედგინე, რაში უნდა აწყდეს ხელისუფლებას ამ საქმის მიჩუმატება, თქვენი აზრით, ან გაყალბეთ. აი, ლოგიკურად მიხარდეთ. არა, ისეთ რაღაცას ამბობთ, და აი მაშინ რეზონი მაქვს. მე გეტყვით თავარს, და ეს არის უკვე პოლიტიკური მნიშვნელობის და თან საქართველოსთვის, შვედი პატარა ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნიშნების. ძალიან რა. მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას ბარე 80%-ზე მეც რწმენის დონეზე სწამს, რომ ჟვანია მოკლეს. ეს პირველი. ამ ადამიანებიდან აბსოლუტურ უმრავლესობას სწამს, რომ მოკლა პირადად სააკაშვილი. ვერსიები არის საფერფლით მოკლა, ამით მოკლა, იმით მოკლა. ანუ შეთქმულების თეორიის გაგვება სურს. ეს არის ხელისუფლება. ეს არის რწმენის დონეზე. ხო, მაგას გეკეთებს. ნებისმიერი ხელისუფლება. რომელიც თავის თავზე აიღებს იმას და იტყვის რომ იცით გამოვიძიე და არ მოუკლავთ. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ამის ხალხის რეაქცია იქნება როგორი, იცით? ხალხის რეაქცია იქნება რომ აი ესენი ახლა შეკრულები არიან სააკაშვილთან და მის ჯგუფთან, იმ სააკაშვილთან რომლის ძანებით რამდენი ადამიანი მოკლეს. ჩვენ ხო საუბრობთ იმაზე რომ გამოძიება აღარ უნდა იყოს პოლიტიზირებული, რომ საგამოძიებო ორგანოები აღარ უნდა იყოს. ჩვენი ხელისუფლება ხო ამას გვეუბნება რომ აღარ არის პოლიტიკური. ინზურად იყენებს და 72 წლის მძიმე თავატყოფი ადამიანი ექსპერტი, ხო? მე ეს მითხრეს უცხოელი დიპლომატებმა, ევროკომისიის წარმომადგენლებმა, რომ რა ხდება, როდესაც სადღა საკრეფილი კადრებით ის რომ ექსპერტიზა ჩატარებული ალტერნატიული არ არის. კანონის უხეში დარღვევით აპატიმრებენ ექსპერტს და აბრალებენ იმას და თანას გირაოთი არ უშვებენ მოხუც კაცო. ამაზე ძალიან მალე, უფრო მალე ვიდრე მელნიკოვმა ილაპარაკა გერგლიანზე. ძალიან მალე ილაპარაკებს პროკურატორა, ვინდა როგორ დაავალა. კარგი, ქეთი ხატიაშვილთან, ქეთი, მე მინდა რომ შენ თქვა, დაუშვა ჩვენს ვერსიებზე, ჩვენს კითხვებზე, რა გაქვს ამ საქმესთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, კითხვები არსებობს და იარსებებს, ანუ გამოძიება საბოლოო ჯამში არ დასრულდება და წერტილი არ დაესმება ერთხელ და სამუდამოდ ამ ფაქტს, იმიტომ რომ ყოველჯერზე არჩევნების წინ თუ მე ამ ალღის აგორება არის უბრალოდ ჩემთვის ძალიან ესეც სხვა კითხვებს აჩენს და უფრო დიდ ეჭვებს. თუმცა მე მაინტერესებს აი მაია ზის აქდამ ძალიან მაინტერესებს კითხო. ჩვენ დაუშვათ უშვებთ რომ ეს არის უბედური შემთხვევა და იქ მოხდა გაზით გაგულდა. რამდენად შესაძლებელი იყო ამისი პროვოცირება და ხელი შეწყობა რომ დაუშვათ ვიღაცამ თუ იცოდა, ვინც იცოდა რომ იქ მაგალითად იქნებოდა საღამოს ზურა რაღაც შეხვედრაზე ყოფილიყო
გაზის რაღაც კონცენტრირება, იმიტომ რომ ნიკოლაით გაიგდა თქვენს რო ორი დღით ადრე გამოცვალეს თითქოს თორე რაღაც კარმა იდგა და ასე შემდეგ, ბევრი ისინი იყო ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მე მაქვს ძალიან ბევრი კითხვები და ეჭვები, იმიტომ რომ მე მაგალითად ჟანიას გარდაცვალების შემდეგ, მისი დასაფლავებისთანავე, მისი ძალიან უახლოესი გარემოცვისგან, პოლიტიკური გუნდის გარემოცვისგან გულისხმობ, მქონდა ესეთი, ისინი ამბობდნენ ესეთ იმას, რომ თითქოს ზურას მკვლელობა იგეგმებოდა მოსკოვში, მაშინ დასახელდა ასლან აბაშიძის სახლი, თითქოს სადაც მოხდა ეს დაგეგმვა საუბარი მკვლელობაზე ზურას თითქოს. დასახელდა, რომ თითქოს მისმა ამას გეუბნებოდნენ შენ ზურაბჟვანიას გუნდის წევრები? Ну, ესეთი მათ კონდათ ესეთი ინფორმაცია ყოველშეში სხვა ინფორმაციის დონეზე. მე რამდენადაც ვიცი ზურასთან კონდათ საუბარი იმასთან დაკავშირებითაც, რომ აი შესაძლებელია იყოფილიყო მის ლიკვიდაციაზე სადღაც საუბრები და ზურა ჟანიას კონდა ესეთი დამოკიდებულება ამის მიმართ, ის ყოველთვის ფიქრობდა, რომ ეს იყო მასზე ფსიქოლოგიური ზეწოლის თვის აგორებული ესე ვთქვათ ჭორები, რომ მის შეეშინებინათ თუ მასზე მომხდარიყო გარკვეული ზეწოლა. თუმცა მე მოგვიანებით შემდეგ, როდესაც ამერიკელებმა დადეს თავისი დასკვნა, მე მქონდა ამერიკელ რანგით დიპლომატებთან შეხვედრა და მათ მითხრეს, რომ მათ არა აქვთ კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ზურაბჟვანია და უსპოვი გაიგუდნენ გაზით. ამიტომ მე მაგ კითხვა შეიძლებოდა თუ არა, აი მაი ალბათ შეიძლებოდა თუ არა პროვოცირება და გეგმა უბედური შემთხვევისაც. ესე ყველაფერს ხო, არ ვიცი, ხავდმაია კი ბატონო უპასუხო. იმიტომ რომ თქვა ბოდიში ბარემ იმას ვიდა, მაგათაც ინგაც ამბობდა ბარამიძესთან დაკავშირებით, მე ეჭია კითხვა არ მიჩნდება იმასთან დაკავშირებით, პროკურატურა ბარამიძეს რატომ არ კითხავს? იმიტომ რომ ბარამიძემ ერთი საინტერესო ფრაზა თქვა ინტერვიუში, მან თქვა რომ მე რომ მივედი ის სურათი დამხვდა რაც დამხვდა. ანუ ის არ არის მოწმე და უშოთ იქ როგორც ბატონო თუნდაც მაგიტო შეიძლება დაიბარონ რომ ეს ოფიციალურად და გამოდება საინტერესებს ბარამიძემდე რა მოგა გასაგებია, მაგრამ შეიძლება ბარამიძეს კონდეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. უბრალოდ ქეთის კითხვაზე ძალიან მოკლედ, შეიძლებოდა თუ არა ამის პროვოცირება? იცით რა, თვითონ თუ ჩვენ აქამდე მე პასუხი იქნება ალბათ უფრო ორეტაპიანი. პირველი, ჩვენ ეჭვები გვებადებოდა მაშინ, როდესაც ოფიციალური ექსპერტიზა იმავე დღეს აცხადებდა CO2-ის ისეთ კონცენტრაციას, რომელიც არ იყო სასიკვდილო. და მაშინ, როდესაც საღამოს, იმავე საღამოს განაცხადეთ ამის შესახებ, მეორე დღეს ოფიციალური ექსპერტიზა ცვლის თავის ჩვენ თავის ოფიციალურ დასკვნას, ხომ? თუ აპარატმა აჩვენა 40%, მეორე დღეს როგორ აჩვენა 77, რომელი აქედან მართალი? ეს ერთი. ჩვენ ყველა შეკითხვა აგებული იყო იმ შეუსაბამობებზე, რომლებიც იყო აქამდე, მაგრამ დღეს ჩვენ ხედავთ უკვე აი ამ კადრების გამომშღავნების შემდეგ, მე მაინც მგონია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, ლევან ჩაჩუას მე არ ვეხები არანაირად, ჩემი კოლეგაა და აბსოლუტურად უთანაგრძნობდა ნამდვილად, მაგრამ იცით, ის რაც აქ არის, რაც ჩანს კადრებზე, ეს არ არის ასახული დასკვნაში, ეს ფაქტია. მეორე, სისხლჩაქცევა მაგარი გარსის ქვეშ არის, ესეც ფაქტია. ამას ჭირდება შეფასება. მადლობ, ხოლოდ ამის მერე შეიძლება კეთილ კითხვაზე დიდი მადლობა დაველოთ ექსკუმაციის შედეგებს და უბრალოდ არა, დრო აღარა გვაქვს, უბრალოდ მე მახსოვს ის დღე, ის დილა. მე მაშინ საინფორმაციო სამსახურის უფროსი ვიყავ რუსთავიორზე და აი ამდენი წლის შემდეგ ის კითხები, რომელიც გაჩნდა პირველივე პრესკონფერენციის შემდეგ, სამწუხაროდ დღემდე რჩება. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, დაველოდოთ ახალ ინფორმაციას.